დღეს მაინც ჩემი დაბადების დღეა და გადავწყვიტე, რომ ჩემი ძმაკაცები მომეყვანა სტუმრად და ცოტა გაგვეხსენებინა ჩვენი ცხოვრების რაღაც პერიოდები და უფრო ხახახა ხიხიხი ისეთი გადაცემა გაგვეკეთებინა ცოტა, რომ თქვენც გართობილიყავით და გაგვერთეთ უფრო სწორედ და ჩვენც გაგვეხსენებინა ეს ყველაფერი. წინასწარ დიდ მადლობას გიხდით ყველას აბსოლუტურად, ვინც მომილოცეთ, ვინც მომილოცავთ აწი და ვიცი, იცი პასუხისმგებლობა, რა ხელა პასუხისმგებლობას ვატარებ ყველა თქვენგანის წინაშე რა და მერწმუნეთ, რომ არასდროს, აი არასდროს, სანამ მე ცოცხალი ვარ, არც თქვენ არ გიღალატებთ, არც ჩემ ქვეყანას არ უღალატებ და არც იმას, რა პრინციპებითაც მე მიცხოვრია ამ ქვეყანაზე, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ყველა ჩემ მაყურებელს, მსმენელს და თაყვანისმცემელს, ვისთვისაც კი რამეს წარმოვადგენ რა. კარგი, დღევანდელი ჩემი სტუმრები იქნებიან თემიკო ჭიჭინაძე და ზუკა პაპუაშვილი რა. დიდი მადლობა, თემიკო და ზუკა არიან ჩემი სტუმრები და ზუსტად სანამ აი ესეთ ღვინო, თქვენც გოგიას რო დავალევინე ეს ღვინო უნდა დაგიდგათ, ლევანის ძალიან მაგარი ღვინო არის. რა, დაკარგული სამოთხე ქვია რა. აჰა, უკეთ მოგისმენთ, გაგასწრე. ხო და აჰა, და ჩამოვასხი ზუკა. მიდი, აბა, მეც დამისხი, დამისხი. და აჰა. ნე. ცოტ-ცოტა ნელ-ნელა ვწრუპოთ და თან იმას ვქნათ, რა ქვია რა, გავიხსენოთ ეს ყველაფერი რა, სხვათა შორის. დღეს ესე ვთქვათ ეს სხვა პირველი მინდა გითხრათ ეს რაღაცა კვარაცხელიას გუშინწინდელი ამბავი, ნუ არ ვიცი, მე ესე ჩემ ცხოვრებაში ესეთი ემოციაც არ ქვია ამას, აი რაღაც თითქოს რაღაცა ხო იცი ადრენალინი რო უცბად თავში აგივარდება და უცბად რაღაცა საერთოდ ენერგია დაკარგული რო იყო, რო ცეკვას დაგაწყებინებს და სირბილს დაგაწყებინებს და საოცარი რაღაცა იყო გუშინწინდელი დღე ჩემთვის რა, აი საოცარი რაღაცა, მაგრამ საერთოდ რომც არ გვენახა ეს თამაში, ხო? აი რომც არავის არ გვენახა ეს თამაში და აი ეს პატარა ვიდეო გვენახა, რასაც ეხლა მე თქვენ განახებთ რა. აი ყველაფერი ნათელია, თუ რა თამაში იყო, როგორ მორჩა, კვარამ რა ქნა, აი ძალიან პატარა ვიდეოში ჩანს, ესე იგი ეს ამბავი და მინდა ეს ვიდეო განახოთ ძალიან გთქვათ რა, თუ შეიძლება გავუშვით ეს ვიდეო რა. პირველი გოლი შეაგდო ბარკოლამ, მეორე კი მიაყოლა დემბელემ, სომხეთმა ჩემს ორივე გოლი დაკვითა, ტუტუ ცურად ჩაიძინა ზერელე, ენრიკე გაგიჟდა მაგრამ შეხვდირა. ხვიჩა ჯიმა შეუდიე, ე გოლ გოლ გოლი ხვიჩა გოლ გოლ გოლი ხვიჩა გოლ გოლ გოლი ჯიმა გოლ გოლ გოლი ხვიჩა გოლ გოლ კვარამი გოლ. დიდა ბოჩქად, ასე იყო ეს ორი გოლი, ერთი ასისტი. აი მართლა აი ყველაფერი შეგვიძლია რომ ვიმღეროთ. აი ყველაფერი, იმიტომ რომ დილას რო ჩავრთე, ხო იცი ამ ხელა ემოციები მთელი ღამე, ეკა კვარა რაღაცა ისა დილას ჩავრთე და პირველი ეს ვიდეო შევხვდა რა და მეთქი ვაფშე რო არ მეყურები და ყველაფრის ასე მოვიდოდი მეთქი რა და მაგარი მეგრელები არიან. ბოლოს თქვა ორი გოლი, ერთი ასისტი. ორი გოლი, ერთი ასისტი. ძალიან მაგარი მეგრელი კაცი იყო და ასე მეგრელები აი მაგარი ხალხი რა რა. თქვენ გაიხარეთ რა, კარგად ვიხალისე რა, მოკლედ რა.